Tomaris is Ranchi Mohtebuda, Rahats, Natsul Baby Mohtebuda, the Armusulikan is Halki Romlebis, Atolebis, Lebiskanova, Yeti Dai Giveniariada, Helisoplebida, Helisoplebaci, Gadaskupnebian, Amshida, Gautsevasitro, Chensis. Ovelibe, oda. Akidan gamudina, chuen pchirdeba, adamianebi, pironebi, romlebi, chuen adgilo, mravolet nosiani, administrativi. Spekulireben, adamianebi, romlebi, chadian, daboben, suandur musakhleobas, problemebi ak Azerbaijan musakhleobas. Gamovide datkvan, 25 tselis tanatskhovrebis, ganmavlobashi, 22 tselitsadi, artserti eto komplekti ar mokhtara dmanishi. Zalian normaluri, jansakh, sazgvadoebis, jansakh tseurebtan, rogo chuen mkhridan, asve mat mkhridan, zalian kargi, normal ალური დამოკიდებულება არის მაშინ როდესაც ჭირში ცხელში ერთად ვართ იმიტომ რომ ეს მოაქვს ცხოვრებას თვითონ ცხოვრებას ჯერჯერობით ნუ ახლა ეს დაწყება არის მაგრამ შეიძლება ამას პერმანენტული ხასიათი მიეცეს თუ რა თქმა უნდა არ მოხდება ისე როგორც ხალხს უნდა და საზოგადოებას უნდა და არა ისე როგორც ერთი დეპუტატის გადაწყვეტილებაზე ხდებოდეს აქ ცვლილებები ერთინი წავიდნენ აქ მიზეზი იყო ბატონი ბაკური იყო აქ ამგებელი მოსული კაცი იყო აქაური არ იყო ის მოხსნეს ნუ მაინდამაინც დიდი პრეტენზიები ჩვენ ბაკურის მიმართ არც ქონია უფრო ნაციონალების მხარეს იყო ეს პრეტენზიები და ახლა იმის ადგილზე ისეულე ძველი გუნდის ხალხი მოყავსო და ასე ინფორმაცია მივიღე ტელევიზორში განაცხადა თვითონ რომ ადგილობრივი მაგრამ იმ ადგილობრივებში ისე ვის ნაციონალები მოდიან და ამას აპროტესტებს ეს ხალხი კახა უქრიაშვილის დავალებით გამგებლის მოადგილე გიორგი დევნოზაშვილი ურეკავს საკრებულოს წევრებს და ავალებს ორშაბათ დღეს მოსვლას და განცხადების დაწერას ფრაქციიდან გასვლაზე. ეს აი რა კავშირი უნდა ქონდეს თქვათ გამგებლის მოადგილეს ამ შემთხვევაში საკრებულოს წევრებთან. როცა ვიუნება რომ კახა უქრიაშვილის დავალებით უნდა მოხვიდეთ და დაწეროთ ფრაქციიდან გასვლაზე განცხადება. და ამ შემთხვევაში არა მარტო ის საკითხი რომ თქვა საკრებულოს თავმჯდომარის გადადგომაზეა საუბარი. ის თემა რომ წევრობიდან გავიდეს ფრაქციის წევრობიდან ეს არის კახა უქრიაშვილის რევერანსი ახალ ხელისუფლებასთან და სურვილი მასთან დაახლოების, ხო? მე ესე მჯერა და ძალიან ცუდია, როდესაც ქართულ პოლიტიკაში არსებობენ ისეთი მედროვე და უპრინციპო ადამიანები, როგორიც სამწუხაროდ გამოდგა კახა უქრიაშვილი. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა გადავწყვიტეთ, რომ ნებაყოფლობით დაგვეტოვებინა ჩვენ აღნიშნული ფრაქცია და გამოდინარე აქედან შეგვექმნა ახალი ფრაქცია. ამ დროს შევქმნით ახალი ფრაქცია, რომელსაც ეწოდება უპარტიო, სადაც 25 დეპუტატიდან გაწევრიან და 20 დეპუტატი. ორმა დეპუტატმა, ორმა ფრაქციის წევრმა უარი განაცხადა. Ну ეს ჩაულებრივი მოვლენა არის. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ახალი თვალით შეგვეხედა მიმდინარე პროცესებისათვის, ჩამოყალიბდა ახალი მთავრობა, საჭირო არის სხვა მიდგომები, სხვა მიმართულებებით მუშაობა. ჩვენ ფიქრობთ, რომ უფრო გაგვიადვილდება ახალ მთავრობასთან ურთიერთობა, მუშაობა ქვეყნის აღმშენებლობისათვის და რაიონის აღმშენებლობისათვის.